9 საუკეთესო ციტატა შინაგან ძალაზე. აუცილებლად ბოლომდე უყურე, ეს შეცვლის შენ ცხოვრებას. პირველი, შინაგანი სიმშვიდე ძლიერი კოშკია. ის ნებისმიერ ქარიშხალში გადაგარჩენს. მეორე, შენ არ ხარ ავტომატი. იზრუნე საკუთარ თავზე, სულსაც სჭირდება კვება. მესამე, იყავი ბედნიერი. ესაა დისციპლინა იმისთვის, რომ დარჩე პოზიტიურ ტალღაზე ყოველ დღე. მეოთხე, ღიმილი რთულ სიტუაციაში არ არის სისუსტე, არამედ სუპერძალაა. მეხუთე, დაღლილობა არ მოდის ბევრი საქმის კეთებისგან, არამედ შინაგანი სიცარიელისგან. აივსე ცხოვრების აზრით და დაიწყებ ცხოვრებას. მეექვსე, შენ არ უნდა იყო იდეალური, არამედ უნდა იყო გულწრფელი. ზუსტად ეს არის ნამდვილი ძალა. მეშვიდე, როდესაც ავსებული ხარ, შენი ენერგია სხვებს უსიტყვოდ კურნავს. მერვე, ძალა არ არის ბევრი საქმის კეთება, არამედ მნიშვნელოვანი საქმის კეთება მომენტში. და ბოლო მეცხრე, სინათლე, რომელსაც ატარებ, იწყება ენერგიით, რომელსაც აღვივებ. დაიმახსოვრე ეს ვიდეო, რომ მუდმივად გახსოვდეს თუ რამდენი შეგიძლია.